გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელი ყარაჯალარი ჩაიკეტელია გადაწყვეტილება უცხებად შორის საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. სოფელში მკაცრი საკარანტინო შეზღუდვები ამოქმედდა. ყარაჯალარში COVID-19 23 პირს აქვს დადასტურებული. Მოსახლეობას სოფლის დატოვების უფლება არ აქვს. ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებული შოთა რეხვეშვილის განცხადებით გადაწყვეტილება გამოკვლევებში მონაწილეობაზე მოსახლეობის ნაკლებმა დამყოლობამ განაპირობა. Მხარის პირველი პირის ცნობით გარდაბანში ამ დროისთვის კორონავირუსის 43 შემთხვევაა დადასტურებული, მათ შორის COVID ინფიცირების პირველი შემთხვევა გამოვლინდა სოფელ გამარჯვებაში. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, ყარაჯალარსა და ახთაკლიაში მოსახლეობის გამოსაკვლევად ეპიდემიოლოგების 5 ჯგუფი მუშაობს. შეგახსენებთ, რომ უკვე 3 დღეა, რაც გარდაბნის მუნიციპალიტეტის სამ სოფელში 9 ეპიდემიოლოგიური კვლევები მიმდინარეობს. ჩაიკეტა ამ ეტაპზე ყარაჯალარი და იმედია, რომ შემდგომი გამკაცრების საფუძველი არ გვექნება. ყარაჯალარი ჩაიკეტა იმდენად რამდენადაც აქ უფრო მეტი მასშტაბია დაავადების გავრცელების. გუშინდელი ანალიზებიდან კიდე 4 ფაქტი დაგვემატა. სულ არის 23 ჯამურად, 43-ია საერთოდ ამ სოფლებში. ეს იყო იძულებითი ნაბიჯი. ჩვენ ამ დღეების მანძილზე ძალიან ბევრი მცდელობა გვქონდა იმისი, რომ გამოსულიყო მოსახლეობა უფრო აქტიურად და სრულად ჩაეტარებინა ტესტი. აზრი ის არის, რომ მოკლე ვადაში უნდა მოვიცვათ სოფელი. უკვე 200-ზე მეტი PCR ტესტი არის აღებული. დღევანდელი სოფელ ყარაჯალარის ჩაკეტო მოსახლეობა შეხვდა, როგორც ზოგი უკმაყოფილება გამოიწვია, მაგრამ უმეტესმა ნაწილი მიხვდა და დადებითად დაიწყო გამოსვლა PCR ტესტების აღებისა. ისე რომ ყველა სიტუაცია აქ არის მომარაგებაზე, დისტრიბუციაზე ყველა ნორმალურად მიმდინარეობს, შემოდის დისტრიბუციის მანქანები. მუშაობს 4-5 ჯგუფი ამ წუთას. ახთაკლიაშიც მიმდინარეობს, მინდა გითხრათ. და ჩემი ინფორმაციით მომატებული არის აქტივობა ამ ეტაპზე განიხილებოდა ყარაჯალარის ჩაკეტვის საკითხი, როგორც ყველაზე დაზიანებული, ასე ვთქვათ, დაავადების კუთხით ყველაზე დაზიანებული სოფლის, ჯერჯერობით სხვა სოფლებში არსებული ეპიდსიტუაცია და პლუს მოსახლეობის აქტივობა არ გვაძლევს ჩაკეტვაზე ფიქრის საფუძველს.